ყოველდღურად ხელზე იყენებენ სხვადასხვა დაზიანებებს, ფაქტურად რისგანაც იცლებიან სისხლით. მათი ფსიქიკური მდგომარეობა იმდენად არის შერყეული ასეთი არაადამიანური მოპყრობისა და დამამცირებელი დაჟჯის გამო, რომ ყოველგვარ სამედიცინო დახმარებაზე აცხადებენ კატეგორიულ უარს. მე წერილი გავმიგზავნა დეპარტამენტმა 27-ში დაწერი, რომ თქვენი შვილი შიმშილობსო და გუშინ მარტო ავიღეს. 8 დღეა ბავშვი შიმშილობს, სისხლისაგან იცლება და არავითარი კავშირი ჩვენ არ გვაქვს, ცოცხალია თუ არა ისიც არ ვიცი ახლა მომენტისათვის.